შენ საქართველოს დედოფლობა დაგშვენდებოდა. დაგშვენდებოდა და რარიგა დაგშვენდებოდა. ბევრი თაობა გაივლიდა ჟამთა შარაქსას. შენ კი ლექსებში იცოცხლებდი კარგო მარაჩამს. დიდი პოეტი მიგიყვანდა ხალხის გულებთან. ვარსკვლავებივით დავხედავდნენ შენი თვალები. დავით დიდებასაც გარდასულ საუკუნეთან. სულ ერთი არის, მე შენ მაინც შეგიყვარებდი. ამ დიდებული ადამიანის სილამაზე მიოსებ ნონეშულს ეს გენიალური ლექსი შეაქმნევინა. პოეტმა სიმონ ჩიქოვანმა კი ამომწორავა დაახასიათა ამ სილამაზის ღრმა სიმბოლურობის ძირები. ამ ადამიანის ხაზგასმით ქართული სილამაზე მოგვევლინა როგორც საქართველოს წარსულის, დღევანდელობისა და მისი ბუნების ნაწილი. ამიტომ იყო, რომ მისი მშვენება ასეთ ჰარმონიაშია საქართველოს ბუნებასთან. თავისი სახის სილამაზის მეშვეობით მან თითქოს წაშალა საზღვარი სინამდვილესა და ხელოვნების სამყაროს შორის. ამ ადამიანს დღეს 108 წელი შეუსრულდებოდა. დიახ, ეს ნატო ვაჩნაძეა, ქალი, რომლის მშვენიერებას შემოდგომა არ დასდგომია. რაც გომბორის მთას უთქმელი დარჩა, რაც ალაზნის სულს დარჩა სათქმელი. ის შენში არის ოცნების ფარჩა და სილამაზის ნაზინამქერი. ნატო ვაჩნაძე, მართლაც რომ ქართული კინოს მშვენება იყო. ქალი ლეგენდა, რომელმაც გამოჩენისთანავე ალაპარაკა მთელი საბჭოეთი. როცა მისი შესრულებული როლები იხილეს ჰოლივუდში, გაკურვება ვერ დამალეს და თქვეს: ეს საოცრებაა. საოცარი და ულამაზესი ნატო კი ასე აღმოაჩინეს 1923 წლის ოქროსფერი შემოდგომა თბილისში. რეჟისორი ამობეკ ნაზაროვი ნებანება დასეინობს და ფილმის მამის მკვლელის მთავარ გმირს დაეძებს ყველგან. ქუჩებში, კაფეებში, საზოგადოების თავყრილობებზე. როცა ფოტოგრაფ შიხმანის ვიტრინას ჩაუვარა, მისი ყურადღება ნატიფმა და ძალიან სათნო სახე მიიზიდა. აღფრთოვანებული დარჩა ფოტოსურათით, გახარებული შევარდა ფოტოატელიეში და მომხიბვლელი გოგონას მისამართი გაიგო. იმ დღესვე ჯანში მიევლინა თავისი ასისტენტი. ჩამოვიდა ნატო თბილისში და მაშინვე ხმა გავარდა: ქართულ კინოს ულამაზესი და ძალიან ნიჭიერი მსახიობი მოევლინაო. ჯერ მამის მკვლელი გამოვიდა, მერე ვლადიმერ ბარსკის არსენა ყაჩაღი, მალე გამოვა მესამე ფილმით სამი სიცოცხლე და ნატო საკავშირო დიდებას მოიხვეჭს. ვაჩნაძე 1904 წელს ვარშავაში დაიბადა. მამა გიორგი ანდრონიკაშვილი იყო, დედა კი პოლონელი ეკატერინე სლივიცკაია, რომლის ბებიაც ოპერის ცნობილი მომღერალი იტალიელი ვოზოლი გახლდათ. მამა ადრე მოუკვდა ნატოს. პოლონელმა ქალმა 4 ობოლი ქმნის მიტოვებულ განადგურებულ მამულში კახეთში წაიყვანა. შემდეგ ნატო და მისი უფროსი და კირა თბილისის ქალთა გიმნაზიაში სწავლობდნენ. ნატომ თავისი პირველი ქმარი კახეთში გაიცნო. მერაბ ვაჩნაძეს ისე შეუყვარდა, გოგონას სწავლის დამთავრებას აღარც დაუცადა. მოკიდა ხელი შვიდ კლას დამთავრებულს და ცოლად მოიყვანა. ვაჩნაძესთან ნატოს ვაჟი შეეძინა, რომელსაც თენგიზი დაარქვეს. ამასობაში კი ქართულ კინოსამყაროში დიდი ნაბიჯებით მოემართებოდა ქარიზმატული ნიკოლოზ შენგელაია. ამორ ადამიანს წინელოდა დიდი სიყვარული. სწორედ ისეთი ყველაფერზე, რომ უარს ათქმევინებს ადამიანს იმ ერთადერთი ადიდებულ მდინარესავის წამოსული გრძნობის გარდა. ნიკოლოზ შენგელაია კარგა ხანს ეტრფოდა ნატოს, მაგრამ ვერ უბედავდა საოცნებო ქალს სიყვარულში გამოწყდომას. ცნობილია ერთი ეპიზოდი, რომელმაც დასაბამი მისცა ნატოსა და ნიკოლოზის ოჯახს. ერთი თბილისური საღამოა, სადაც ზეიმობს ლექსი და სიმღერა. თბილისელებმა შეხვედრა მაიაკოვსკის გაუმართეს. დარბაზი ხალხითაა სავსე. ნატოსა და ნიკოლოზს დააგვიანდა, სცენამდე ვერ მიაღწიეს და ბოლოში გაჩერდნენ. მაიაკოვსკი მთვალი მოკრა მათ და დასჭიქა: რას დაყუდებულ ხარ, მან და ახლოს მოიწე, ჯვარი უნდა დაგწეროთო. და როცა პოეტმა მასთან მისულ წყვილს პირჯვარი გარდასახა, ორ დღეში ოფიციალურად ხელი მოაწერეს. მალე ქვეყანას მოევლინა ელდარ შენგელაია, რამდენიმე წლის შემდეგ კი გიორგი. Me ask.
ამბობენ ნატო სტალინის ყალობდა სამაგეროდ ბერია უმზერ დაავადო. ერთ-ერთი ვერსიით მან ნატო საყვარლობაში შეთავაზა, რაზეც მტკიცე უარი მიიღო. შეხება نيكოლო შენგელაია შემოქმედებით ცხოვრება სიკვდილამდე მან მოასწრო და გადაიყო ნარინჯის ველი და შავმთებში. მეღარ დაასრულა ფილმი ის კიდევ დაბრუნდება, ვერცის დაბრუნდა, კახეთიდან თბილისის მომავალი დაიღუპა. თავზარ დამცემი იყო ნატოსთვის მეუღლის სიკვდილი. შვებას ერთ რამეში პოვებდა, მიუჯდებოდა თავის პობედას და კახეთისკენ მიქროდა. ყოველთვის ჩერდებოდა იმ ადგილას, სადაც نيكოლოზი დაიღუპა. თითქოს შორს გადაკარგულ ქმარსელოდებაო, საათობით იდგა გარინდებული. Да маиц пытели 1943 წლის ივნისის დასაწყისში მურმანსკში წავიდა საქმეზე. იქიდან მოსკოვში გამოიარა. თბილისისკენ არც ერთი ბილეთი არ დახვდა. მაშინ მორიდებით უთხრა მოლარეს, რომ სახალხო არტისტი ნატო ვაჩნაძე იყო და სასწრაფოდ უნდა დაბრუნებულიყო თბილისში. გახარებულმა მოლარემ აქაოდა, ამისთან ადამიანი მესტუმრაო, ჯავშანი მოხსნა. ასე ერგო ნატოს საბედისწერო ბილეთი. მოსკოვიდან ნატო 1943 წლის 14 ივნის გამოფრინდა. ავიაკატასტროფა თვითმფრინავმა نيكოლო შენგელაია სოფელთან ახლოს განიცადა. მიზეზად უამინდობას ასახელებდნენ, მაგრამ მაშინ ბევრი იყო დარწმუნებული, რომ ნატო ბერია შურისძიების მსხვერპლი გახდა. ვარსკვლავ მაეჩხი გაგიყო, იცილებოდი მას ხომ ტოლივით. Ну თუ თბილისი ღირსი არისო, ენახი ნაზად თმა და თოვლილი. მრავალი ასეთი სტრიქონი იბადებოდა მისი სიკვდილის დღეებშიც და მერეც. იდგა ნამდვილი სახალხო გლოვა, ტიროდა ხალხი, როგორც შეიძლება ხალხმა დაიტიროს სიკვდილი მშვენიერებისა. არ დაიჯეროთ, გულს ხომ არ შეერა. ის თვითფრინავი აგერ მოფრინავს. მოულოდნელი ხანძრის გაჩენა, კინოსურათის კადრი ყოფილა.